ბათუმის დრამატული თეატრის გასტროლი პოლონეთში და სიცოტეხნის წინ განიგზავნა კლასიკური კორპროდუქცია, ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც ორი ქვეყნის ერთობლივი ნამუშევარია. ქართულ-პოლონური სპექტაკლი ერთმოქმედებიანია. პოლონელმა დრამატურგმა კატაჟინა კნიხალსკამ კლასიკური კორპროდუქციის პიესა ორი სამსახიობო ჯგუფის ელენა მოჯიევას სახელობის ლეგნიცისა და ბათუმის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობების საუბრებსა და იმპროვიზაციაზე დაყრდნობით შექმნა. სწორედ რეპეტიციების პროცესში გამოიკვეთა ის თემები, რომლებიც საფუძვლად უდევს სპექტაკლის შემადგენელ ექვს სურათს. თითოეული სურათი დამოუკიდებელ მთლიან ერთეულს წარმოადგენს. სპექტაკლს პოლონელი მაყურებელი 9 ნოემბერს იხილავს. ეს ქართულ-პოლონურ თეატრზე აგებული, იმპროვიზირებული, ასე ვთქვათ, პერფორმანსი, რომელიც ავტორიც არის იაცეკ ლომბი, რეჟისორი და კატალინა კლიხასკა, პოლონელი დრამატურგი. ჩვენ ამ თეატრთან დიდი ხანია თანამშრომლობთ, ბათუმის თეატრი. რაც შეეხება თვითონ სპექტაკლს, სპექტაკლზე ვიმუშავეთ თავდაპირველად 15 წლის განმავლობაში ვიყავი ჩვენ ლეგნიცის თეატრში და ვმუშაობდით ამ კონცეფციაზე, ამ სპექტაკლის. შემდეგ ჩამოვიდა პოლონელი კოლეგები ჩვენი და დაიწყეთ უკვე რეპეტიციები ბათუმის დრამატურგ თეატრში და ბაჩვენეთ პრემიერა. ხოლეხარ უკვე პოლონური პრემიერი ძრო და ამიტომ ჩვენი თეატრი რამდენიმე დღით მიემგზავრება პოლონეთის ხუთ ქალაქში. ქართული კოპროდუქცია, რომელიც ორი თვის უკან ჩატარდა აქ პრემიერა ჩვენ ბათუმის დრამატურგ თეატრში, ეხლა იქ გავმართოთ პოლონეთში და რა ვიცი, განწყობარი ფანტასტიკური, ყველანი რაღაც გული და სულით ველოდებით იმ დღეს, როცა იქ გავმართოთ უკვე სპექტაკლებს და იმედი მაქვს ისეთივე წარმატებით ჩატარდება იქ ორი პრემიერა, ასე ვთქვათ, პოლონური, როგორც აქ ბათუმში ჩატარდა და ყველას მინდა წარმატებები უსურვოთ, ჩემს კოლეგებს, ყველას, დამდგმელ რეჟისორს და ყველაფერი იქნება კარგად.